ოთხივე სახელით ვადასტურებ მედიაში გავრცელებულ ინფორმაციას. მე გოგა ხაჩიძემ, პავლე კუბლაშვილმა და გიორგი მელაძემ დავტოვეთ პოლიტიკური გაერთიანება ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ყველა თანამდებობა, რომელიც გვეკავა პარტიასა და პარლამენტში. ეს განცხადება საკუთარ Facebook-ის გვერდზე ზურაბ ჯაფარიძემ გამოაქვეყნა, თუმცა მიზეზი რის გამოც ოთხივე მათგანმა პარტიის დატოვება გადაწყვიტა, არც ერთი მათგანი საუბრობს. ადამიანმა დავტოვეთ როგორც პარტია, ასევე დავტოვეთ საპარლამენტო ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. Ეხება მიზეზებს თუ რატო გადავდით ეს ნაბიჯი, მე მესმის საზოგადოებაში ამან გამოიწვია გარკვეული ნებათაღელობა და არის მოლოდინი და ხალხს აინტერესებს პასუხი, მაგრამ ამის შესახებ ვისაუბროთ ხოლმე ოთხშაბათს. აბსოლუტურად უადგილოა უპასუხისგებლობაზე ჩვენი მხრიდან ან რაღაც ზეწოლაზე საუბარი. მე ვფიქრობ, რომ ეს არასწორი და უადგილო. მოულოდნელი ასე შეაფასა ყოფილი თანაგუნდელების გადაწყვეტილება ახალციხის ნაციონალური მოძრაობის დეპუტატმა და პარტიის თავმჯდომარემ. რა შეიძლება გამხდარიყო 4 წევრის მიერ პარტიის დატოვების მიზეზი, ამაზე გელა დემეტრაძე და ვაჟა ჩიტაშვილი ვერ საუბრობენ. რასაც არის გუნდური მუშაობის პრინციპი, იქ მაინც იმარჯვებს უმრავლესობის აზრი, ან საღი აზრი დავარქვათ. მსგავსი რამ, რა თქმა უნდა, ხდებოდა პარტიის ცენტრალურ ოფისშიც, მაგრამ რამდენად იყო ეს საფუძველი იმისა, რომ მსგავსი ნაბიჯი გადაედგათ ამ ადამიანებს, ვერ გეტყვით. ვერ წარმომიდგენია რატომ მოხდა ესა. კიდევ იმეორება, არანაირი საფუძველი სამიზოთ არ არსებობდა. ერთი კვირის წინ ჩვეულებრივად პარტიული საქმიანობა მიმდინარეობდა და ვერავინ ფიქრობდა ამას, რომ ეს დეპუტატები დატოვებდნენ ჩვენ რიგებს. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ ცვლილებებს ახალციხეში მომუშავე პოლიტიკური პარტიებიც აფასებენ. მართველი გუნდის წარმომადგენლები მიიჩნევენ, რომ ნაციონალური მოძრაობა დაშლის საფრთხის წინაშე დგას, ხოლო გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის სამცხე ჯავახეთის კოორდინატორის თქმით, აღნიშნული პროცესი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაზე არ აისახება. სადამსჯელო ორგანიზაცია იყო და დიდი ხანი უნდა დაშლილი იყო და აქამდეც რომ არ დაიშალა. ეს არის ჩვენი დღევანდელი უსუსური ხელისუფლების ბრალი. ნაციონალური მოძრაობა დაიშლება, იმიტომ დაიშლება, რომ მომავალი არ აქვს. ეს პარტია არის პარტია, რომელმაც მიგვიყვანა ძალიან ბევრ ცუდ შედეგებამდე, რომელიც იმ წლების განმავლობაში განხორციელდა. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ ცვლილებებზე საუბრობენ ახალციხის მაცხოვრებლებიც. მათი თქმით, შესაძლოა პარტიაში აზრთა სხვადასხვაობამ განხეთქილება გამოიწვია და პოლიტიკური გაერთიანება 4 წევრმა სწორედ ამის გამო დატოვა. პარტიები იკვრება და იშლება, რა ვიცი, შეიძლება მორგი ფანდი არის ეგ რაღაც. ვინ გაიგებს მაგაცას? სულ ერთი ნამდვილად არ არის. საქართველოს ბედიღბალი ჩემთვის სულ ერთი არ არის ნამდვილად. როგორც მოქალაქე ჩემთვის უკეთესია, ვინც კარგი იქნება, ის დარჩენილიყო ქვეყანაში. რასაც მიხეობენ არის მუდეც ყველაფერი. აი ეკომაგებიან ერთმანეთს და რა ვიცი, რა უნდათ ვერ გავიგე, რა ვერ გეიყოს ერთმანეთში ვერ გავიგე. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 4 წევრმა 25 მაისს დატოვა. ისინი ამბობენ, რომ მომხდარის კონკრეტული მიზეზები ცნობილი 27 მაისს ბრიფინგზე გახდება. 4 მათგანი პარტიის პოლიტსაბჭოს წევრია. ზურაბ ჯაფარიძეს პოლიტიკური გაერთიანების აღმასრულებელი მდივნის პოსტი ეკავა. გიორგი მელაძე კი თბილისის ორგანიზაციას ხელმძღვანელობდა.